დღეს პიარკუბისა და გალფის ორგანიზებით ასტრაბანში მიმდინარეობს კარტინგებში შეჯიბრი მედიასა და პიარკუბის წევრებს შორის. რეალურად ჩვენ ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს მედიასთან, ჩვენი პროფესიის ადამიანებს, ამიტომ ჩვენ ვიცნობდით ერთმანეთს, თუმცა ამ ღონისძიების მიზანია მომავალში უფრო მჭიდრო და მეგობრული ურთიერთობები დავამყაროთ. კომპანია გალფის ინიციატივით ჩატარდა რბოლა მედიასა და კომპანიის წარმომადგენლებს შორის. ღონისძიების მიზანი იყო ამ ორი სფეროს წარმომადგენლები დაეკავშირებინა უფრო ახლოს ერთმანეთთან. გამარჯვებულს კომპანია გალფმა გადასცა 100 ლიტრი საწვავი. ასევე დაწესებული იყო უამრავი პრიზი სხვადასხვა კომპანიებისგან. Და მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ იქნება პირველი და ბოლო. ჩვენ აუცილებლად გავაგზავნებთ მსგავს ღონისძიებებს. პირველად იღებდი ესე ჩეჯიბში მონაწილეობას და ჩემი შედეგია 30 წამიდო. არ ვიცი, კარგია თუ ცუდია, მაგრამ კარგი იყო ძალიან. ამ შემთხვევაში როგორც მონაწილე დებიუტანტი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ როგორც მძღოლი საკმაოდ დიდი ხნის სტაჟი მაქვს, მაგრამ კარტინგებზე პირველად ვარ. ამ შემთხვევაში არავის არ ვეჯიბრები მხოლოდ საკუთარ თავს, მაინტერესებს ჩემი შესაძლებლობები გამოვცადო და ვფიქრობ, რომ საერთოდ ასეთი სტაჟების გავსი შეხვედრები არის ერთგვარად მეტი კომუნიკაცია, მეტი ურთიერთობა, მეტი დახლოება, რა თქმა უნდა. ძალიან მაგარი ადრენალინია, ამის მერე გადავწყვიტე, რომ ვისწავლო ნამდვილი მანქანის ტარება. მოგონ ნელ-ნელა.